და 4 ოქტომბერს მწარედ მიიღეთ პასუხს. ვინც თქვენ ხმას მოგცემთ, მისი დედის პირი მოტყან მე და ვინც კიდე გარეკავთ ევროპიდან რომ ქართულ ოცნებას ხმა მიეცეთ, ბიჭო, ყლეს მოგჭამ მზეში, იმიტომ რომ ვერან ვერ დაგვაძალებთ, კაი რომ ქართულ ოცნებას ხმა მიცემთ. ამგეს ბიჭო რა ხმა უნდა მიცეთ? ამგეს ბიჭო ხმა უნდა მიცე კი არა, ამგენი დედები უნდა მოტყნა ბიჭო. სატანები არიან, ნაციონალები და უარესები არიან. ნაციონალებს პასუხს ვერ კითხავენ, მთავრობაში მოიყვანენ მინისტრი ბიჭო, შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილის მრჩეველი იყო ბიჭო ნაციონალი გაქანებული ბიჭო, სატანა ნაბოზარი მაგის დედის მტერი მოტყან და ნაციონალები გაავსეთ ბიჭო საქართველო და გაავსეთ ბიჭო ქართული ოცნება და მიტო არის ასე რო გვექცევით პატიოსან ხალხს, მიტო არის ქართველებს ესე რო გვექცევით და განადგურება გინდათ, ქართველი ახალგაზრდების განადგურება გინდათ, როგორ ექცევით ხალხს, თქვენი უსისწყლო დედა მოტყან, თქვენი უნამუსო დედა მოტყან, თქვენი ბოზი დედები მოტყან. აი ქუთაისიდან ქართული ოცნება ვერ მიიღებთ ხმას, ეგ იდეიმასწორე. ვინც თქვენ ხმას მოგცემთ, ყველას დედა შეთყარო, ყველას დედის მტელი მოტყან, ვინც ქართულ ოცნებას ხმას მიცემთ. აი ეგრე თქვენი ბოზი დედები მოტყან. თქვენ ნახეთ აწი, თქვენ დედას მოტყან.